როგორც წარმოადგენლები, როცა საუბრობდნენ იმაზე, რომ თანამშრომლებმა მოკითხეთო ლიპარდიას, ანუ ბორჯომის მერს, რატომ ვერ ხერხდება რეალურად საბოლოო გადაწყვეტის მიღება ამ საკითხზე, ანუ საუბარია იმაზე, რომ მაღალი კანონმდებლობის პირების ხელფასის მნიშვნელოვნად გაზრდა მოხდეს მუნიციპალიტეტსა და საკრებულოში. ანუ ჩემი ხელფასი მაღალი კანონმდებლობის პირობა რა შემთხვევაში მე? ალბათ ხუთი შეიძლება საქართველოს კომო ჩანიშმული, რომელიც გადაიდო, არ განიხილეს, არ ჩაატარეს. ჩემი თქმას იყო ჩაგზავნილი, ასე ვთქვათ, იგივე რაც ამ ფუჭში არის. მომატების გარშემო. თუმცა არ განხილულა. ხო, მაგრამ პირველი მოთხოვნა, სადაც არ დააკმაყოფილეს ოპოზიციის წარმომადგენლებმა, ხო იყო მნიშვნელოვანი წილად გაზრდა, შემდეგ ჩასწორდა ბატონებმა. ისე რომ ჩასწორდა და ჩაიგზავნა, ისე დაკლებულა. საერთოდ არ ჩაატარა საქართველოს კომო ხელოვნად ის ჩაგდებული რაღაცა. გეგმა გრაფიკის მიხედვით ჯერ ერთი არ მოდიოდა, მეორე, მესამე და ასე შემდეგ. ასე ანუ თქვენს ოპოზიციას ადანაშაულებთ ამ პროცესების ინსპირირებაში. პარალიზებული არის დღეს მუნიციპალიტეტის მუშაობა. მოქალაქეებმა ვერ მიიღეს კანონით გათვალისწინებული მომსახურება. როდის აღდგება ეს მომსახურება? ვიგებით აქციებს გავაგზავნებთ ხოლმე ჯერჯერობით. ნახოთ რა. ანუ ბორჯომის მოქმედი მერი აქციების მონაწილე და ორგანიზატორია ბორჯომშივე? ბორჯომის მერი არა. ბორჯომის მერი არქაშუაში არ არის. აკა ხალხი თვითონ ის თანამშრომლები, ვინც თავის კუთხე ხელფას ვერ იგებს. ეს მეტი არაფერი არ არის. რა? თავარი მოთხოვნა ერთ-ერთი იქნება გონელ აქციაზე ის, რომ საქართველოს ხდომა ჩაინიშნოს თავიდან, თუ უშინდელი ჩატარებული ხდომის ოფი არ გამოაჩინა, ასე ვთქვათ, საქართველომ ჩაინიშნოს ხდომა თავიდან და გაიგოს ერთ-ერთი სამუდამო. ყველა ის საქართველოს რაც პრობლემა გაზრდა. და შეხება თქვენ სახელმწიფო ანაზღაურებას და თქვენს პოზიციას თითქოს უარს ამბობთ ხო ხელფასის მომატებაზე? ეს რას უკავშირდება? მხოლოდ თქვენ ამბობთ უარს სხვა თქვენი მოადგილეებზე რო განმარტოთ? ეს შემზე არის საუბარი, თუმცა არც მე და არც თითოეულ თანამშრომელი არ ვიტყოდი განსაკუთრებულს, რაც არის რეალურად უფრო მეტი შეიძლება და ყოფილიყო ჩაგზავნილი ჩემთვის, თუმცა ეს ასე არ მოხდა და ჩაიგზავნა ის თაყა რაც აი გასწრებული. მაგრამ კიდე გიმეორე, წინა მოწევაზე საკრებულოსი იყო ძალიან ბევრჯერ. ჩემი ფელფასი იყო ჩაგზავნილი, ამ წუთში რაც ახსენე, რომ 2050 ლარი დარიცხა. დარიცხა წუთი და მაგრამ რაღაცა პროცესის გამო, ალბათ ისევ და ისევ რაღაცა პოლიტიკური პროცესის გამო, რაც აინტერესებს ჩვენს ოპონენტებს, არ ჩაატარეს ეს კუთხე. შთაბეჭდილება რჩებოდა ისე რაღაცა გეგმის მიხედვით გამოდიოდა ხალხი საკრებულოს ხდომაზე. ну организовала. ხო, ну არს ამობდეთ ახლა ხელფასის მომატებაზე რეალურად. უერთდებით მოთხოვნას, რომ საკრებულოს თავმჯდომარემან დატოვოს თანამდებობა, თუ ეს არ არის თქვენი მოთხოვნა ამ ეტაპზე. გითხარით მე რაცა, ნებისმიერი საკითხი, ნებისმიერი პრობლემა, რაც არსებობს, ამ მოვითხოვ რიგ გარშე საკრებულოს ხდომაზე. თუმცა დღეს ქართული ოცნების დეპუტატები აცხადებდნენ, რომ იკრიბებოდნენ ქალაქის ცენტრში, იმიტომ რომ გადამდგარი იყო საკრებულოს თავმჯდომარე. ანუ თქვენ ჩატარდება აქცია და დაინიშნა. ხონ არ ქონია ცდელობა უშუალოდ ქონოდათ შეხვედრა, კომუნიკაცია საკრებულოს თავმჯდომარესთან? საკრებულოს თავმჯდომარესთან, საკრებულოს თავმჯდომარესთან რეალურად აი ეუბნები ხოლმე, იყო 30 საკითხი ჩაგზავნილი, 29 საკითხი საკრებულოს თავმჯდომარე დაესწრო, განიხილა და მიიღო. ანუ აქ შეხვედრა აუცილებელი რაში არის? ეთანხმებოდა რა საკითხს, ხო? რაღაცა გარკვეულად და რაღაცა ეს არის მოსაჭირო. არც თქვენი მხრიდან და არც მისი მხრიდან ეს შეხვედრის ცდელობა არ ხერხდება და სულ. ხო, როგორც მერი მუნიციპალიტეტში ამ პოლიტიკური კრიზისიდან გამომდინარე, რა ტიპის პრობლემებს ხედავთ? ის რაც ეხება პრობლემა რეალურად დადგება თავისთავად მოსახლეობა. მოსახლეობა გაჭირდება მათ რეალურად, იმიტომ რომ სამი კვირა ფაქტურად რაც თითოეულ თანამშრომელს ფერფასი არ მიუღია. კი, მეშვე ის ყველაფერი უნდა მოიმსახურო თავისთავად. თავის და შეიძლება ასე ციცოვნა ამ სამეფოს განმავლობაში, მაგრამ უბრალოდ ოჯახები მოსახლეობს რეალურად. არჩევი და ასე პირდაპირ და ამ თანხის ფერფასის გარდა მათ შორის ყველა არ გააჩნია. მადლობა, საქია წამო. ჩავწერე და ისაკრებულო შეცვალე.
ასე რომ ამ ისიბაიტი